მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, მივესალმებით პარლამენტის თავმჯდომარეს, ძვირფას კოლეგებს, მოწვეულ სტუმრებს დიდი პატივისცემით. მინდა ჩემი დღევანდელი გამოსვლა დავიწყო მილოცვით ქუთაისელების მიმართ. დღეს არის ქუთაისელობა, გვირილობა, დღესასწაული, რომელიც ძალიან უყვართ ამ ქალაქში და მინდა მივულოცო ყველა ქუთაისელს ეს დღესასწაული. ქუთაისი ყოველთვის იყო და იქნება ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი კულტურის საყრდენი და საამაყო ქალაქი. რაც შეეხება დღევანდელ გამოსვლას, ბატონო პრეზიდენტო, ძალიან გულახდილად რომ გითხრათ, ბევრმა ადამიანმა ალბათ ვერც კი გაიგო მთავარი აქცენტები. ბევრი ადამიანი ვერ მიხვდა რაზე იყო სწორება და რა იყო ის ძირითადი მიმართულებები, რომელზეც თქვენ ყურადღებას ამახვილებდით. თქვენ გქონდათ საათი და მეტი დრო იმისათვის, რომ თქვენი ანგარიში, თქვენი ამ რანგში მოღვაწეობის ბოლო წელს ბოლო გამოსვლის პირობებში ჩაგებარებინათ საზოგადოებისათვის. თუმცა თქვენ ეს შანსი არ გამოიყენეთ, ისევე როგორც სხვა შანსები, რაზეც შემდეგ მოგახსენებთ. ნამდვილად ვერ გავიგებთ მთავარი აქცენტები და ამის შესახებ უფრო ნათელი გახდა მაგალითად აბაშიშვილის სატელევიზიო ინტერვიუდან, საიდანაც ვიგებთ, რომ თქვენ აქცენტი გაგიკეთებიათ სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებზე. თქვენ გამოსვლაში მაინც და მაინც ეს პათოსი არ ჩანდა. თქვენ პასუხები გაქვთ გასაცემი მრავალ კითხვაზე. მაგალითად, შეწყალებებთან დაკავშირებით, რატომ ხდება, რომ კონვეიერული სისტემით, ყოველგვარი რეალური ანალიზის გარეშე ხდება პირთა შეწყალებები, რომელთაგანაც დაახლოებით 70-80%-ზე მეტი მსჯავრდებული იყო მძიმიან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულს და 9 და 10,000 პატიმრიდან თქვენ 3,600-ზე მეტი შეიწყალეთ თქვენი საპრეზიდენტო ვადის პირობებში. თქვენ შეიწყალეთ ადამიანი მაგალითად, რომლის საქმის განხილვა არ იყო დასრულებული სამივე ინსტანციის სასამართლოში. შეიწყალეთ ოჯახის წევრი, რომელსაც 17 წლიდან მოახდენიათ მხოლოდ 3 წელი და ეს მოხდა შესაბამისი კომისიის გვერდის ავლით. ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც მაგალითად დამოუკიდებელი ესტონეთის ყველა პრეზიდენტმა ერთად აღებული 10-ჯერ ნაკლები მსჯავრდებული შეიწყალა, ვიდრე მხოლოდ 2017 წელს თქვენ ეს გააკეთეთ 831 მსჯავრდებულზე ამ წელს საუბარი. თქვენ მიერ უკანასკნელ წლებში შეწყალებულია 55 მსხვილი ნარკორეალიზატორი. თქვენს მიერ შეწყალებული მსჯავრდებულებიდან 575-მა ხელმეორედ ჩაედინა 672 სხვადასხვა სახის დანაშაული, რომელთაგან 199 მძიმე და განსაკუთრებით მძიმე შემთხვევა იყო, აქედან 40 ძალადობის და ოჯახური ძალადობის შემთხვევა. ამ ფონზე კიდევ უფრო დასანანია თქვენი თავის მართლება, პასუხისმგებლობისგან თავის არიდების მცდელობა და არგუმენტი, თითქოს სასტიკი მკვლელების შეწყალების მიზეზი მისი დადებითი დახასიათება იყო. აღარაფერს ვამბობ თქვენს მცდელობაზე, კონკრეტულ არ დავკონკრეტები მთლად, მაგრამ იცის ყველამ საზოგადოებამ ამის შესახებ დეტალურად საზარალ დანაშაულთან დაკავშირებით მსხვერპლისათვის გადაგებრალებინათ გარკვეული პასუხისმგებლობა იქით აგეკიდებინათ. რეალურად ფაქტები მეტყველებენ საპირისპიროს. მხოლოდ და ამ ყველაფერს აწერდით გარკვეულ დახასიათებებს და რეალურად ბოლო წლის განმავლობაში თქვენ 21 ისეთი დამნაშავე შეიწყალეთ, რომელთაგან ყველა მათგანს სასახად უარყოფითი დახასიათება ჰქონდა. თქვენ ისაუბრეთ გირგვლიანის შესწორებებზე და თქვით, რომ ეს არის ძალიან კარგი, თუმცა რაღაც ეს პროცესი თითქოს ბოლომდე ისე არ მივიდა. ეს პროცესი მიმდინარეობს და უდაოდ პოზიტიური პროცესია. ძალიან სამწუხაროა ამ ფონზე, რომ თქვენი და გირგვლიანის საქმეში მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ლოგიკა აბსოლუტურად ერთ-ერთში დაემთხვა ერთმანეთს. წარმოუდგენელი ამბავი იყო, როდესაც თქვენ სცადეთ ამ საქმესთან დაკავშირებით პრეზიდენტ სააკაშვილის გამართლება და მას პოლიტიკური ნიშნით დევნილი უწოდეთ. უფრო მეტიც, თქვენი წინამორბედისგან 9 მილიონამდე თანხის დანაშაულებრივ ხარჯვას მისივე მესიჯ ბოქსის კვალდაკვალ უწოდეთ პიჯაკების საქმე. სწორედ ასეთი წარმოდგენების შექმნის მცდელობის ფონზე იყო, რომ ჩვენს მიერ დაანონსდა გირგვლიანის შესწორებები, რომელიც თავის მხრივ ითვალისწინებს პრევენციას, რომ საქართველოში ვერც ერთმა პოლიტიკური თანამდებობის პირმა ვეღარ შეძლოს თავისი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, დანაშაულებრივი ბრძანების გაცემა ან დავალების გაცემა მართლმსაჯულებისათვის ხელის შეშლა. ამასთან დაკავშირებით თქვენ სცადეთ აქცენტი გადაგეტანათ სხვა მიმართულებით და ყურადღება პერსონალიებზე გაგემახვილებინათ. საუბრობდით წმენდაზე, მოშორებაზე, კონკრეტული პირების და არა უშუალოდ შესწორებებზე, ინსტიტუტების გაძლიერებაზე და განმტკიცებაზე. ერთ-ერთი ყველაზე
მთავარი საკითხი, რაზეც ჩვენ შეიძლება დღეს ვილაპარაკოთ, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. კონსტიტუცია, რომელიც ყველა ობიექტური დამკვირვებლის მიერ და მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციის მიერ ამ სფეროში შეფასებული იქნა საბოლოოდ უაღრესად დადებითად, მიუხედავად ამისა. იმ პირობებში, როდესაც ჯერ კომისიაც კი არ იყო შექმნილი, თქვენ ბოიკოტი გამოუცხადეთ ამ პროცესს და კონსტიტუციის უდაოდ წარმატებულ რეფორმას თქვენ უთხარით უარი. და ყველა ნაბიჯი, ყველა სვლა ამასთან დაკავშირებით საბოლოოდ აღმოჩნდა რომ იყო მცდარი და თქვენ ამ სფეროშით შეძელით ოპოზიციის გარკვეული ნაწილის და არასამთავრობო სექტორის ყველაზე რადიკალურად და ოპოზიციურად განწყობილი ნაწილის კონსოლიდაცია და არა ის რომ შეგესრულებინათ გარკვეული გამაერთიანებლის და ობიექტური შემფასების მით უმეტეს არბიტრის როლი. თავარია რომ კონსტიტუცია რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა უდაოდ დადებით შეფასებას იმსახურებს ყველა ობიექტური დამკვირვებლებისგან, როგორც უკვე მოგახსენეთ, ამასთან დაკავშირებით გაზიარებული იქნა, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, ჩვენი ოპონენტების, არასამთავრობო ორგანიზაციების, საერთაშორისო პარტნიორების 70%-ზე მეტი რეკომენდაციებისა და ვენეციის კომისიის დასკვნაც ამასთან დაკავშირებით იყო შესაბამისი. თქვენ წეღან ახსენეთ უშუალოების საბჭოსთან დაკავშირებით, უშუალოების საბჭოს ფუნქცია, რაც დღევანდელი კონსტიტუციით არის გათვალისწინებული, სამხედრო ძალებზეა ორიენტირებული და მის აღშენებლობაზე და თქვენ ალბათ ერთ-ერთი ხართ, ვინც ყველაზე კარგად იცით, რომ ეს არ არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ეს არის მთავრობის უფლებამოსილება და მით უმეტეს ახალ სისტემაში, ახალი კონსტიტუციური მოწყობის და ახალი კონსტიტუციის პირობებში მსგავსი შეუსატყვისი უფლებამოსილება და დელეგირება ალბათ კონკრეტულ ორგანოზე იქნება აბსოლუტურად აცდენილი რეალობას. შესაბამისად, ახალ კონსტიტუციაში შესაბამისი ორგანო არსებობს თავდაცვის ეროვნული საბჭო, რომელიც მსგავს უფლებამოსილებას განახორციელებს. მიუხედავად ამისა, თქვენ კვლავ ცდილობთ ამ თემით მანიპულირებას და საზოგადოების შეცდომაში შეიყვანას, რაც ასევე ძალიან სამწუხაროა. თავარია, რომ რაც მეტი დრო გავა, მით მეტად დარწმუნდება საზოგადოება, როდესაც კონსტიტუცია იმუშავებს, რომ ეს იყო უდაოდ უდიდესი წარმატება, ერთ-ერთი მთავარი წარმატება, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქართულმა ოცნებამ განახორციელა და არსებულმა პარლამენტმა შექმნა. ამ ყველაფრის შესაბამისად, თქვენ გქონდათ, ბატონო პრეზიდენტო, უნიკალური შანსი ყოფილიყავით პირველი პრეზიდენტის საპარლამენტო მმართველობის პირობებში, რომელიც ალბათ რეალურად იქნებოდა საზოგადოების გამაერთიანებელი და პოლიტიკური პროცესების დამბალანსებელი. ამ უკიდურესად პოლარიზებულ პოლიტიკურ სისტემაში თქვენ გქონდათ შანსი ყოფილიყავით ერთადერთი ადამიანი უმაღლესი თანამდებობის, პოლიტიკური თანამდებობის პირებს შორის, რომელიც ილაპარაკებდა ყოველგვარი სუბიექტივიზმისგან თავისუფალ სიმართლეს და ამას საზოგადოება კარგად დაინახავდა, სწორად დააფასებდა და სწორად შეაფასებდა. თუმცა თქვენ ეს უნიკალური შანსი არ გამოიყენეთ და გახდით მხოლოდ რამდენიმე ოპოზიციური პარტიის თუ ორგანიზაციის პრეზიდენტი. ჩვენ წინ გველოდება საპრეზიდენტო არჩევნები. შეცდომას ალბათ ყველა უშვებს, არ არსებობს პოლიტიკური ძალა მსოფლიოში, რომელსაც შეცდომა არ ქონდეს დაშვებული. მთავარია ამ შეცდომის აღიარება და გამოსწორება. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენი ქვეყანა უამრავი პრობლემის, უამრავი გამოწვევის წინაშე დგას და ჩვენ გვმართებს, რომ ამ პრობლემების და გამოწვევების მიმართ ვიყოთ რაც შეიძლება ადეკვატურები და რაც შეიძლება მეტად ჩავიდეთ სიღრმეებში და ვიზრუნოთ თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაზე, რასაც ვაკეთებთ, მაგრამ მეტი დინამიკა ამ საჭიროებების აღმოსახრად, ამ პრობლემების აღმოსახრად ალბათ იქნებოდა უკეთესი და დარწმუნებული ვარ, ახალი კონსტიტუციური მოწყობის პირობებში ჩვენ გვეყოლება პრეზიდენტი, რომელიც შეასრულებს არბიტრის როლს, დამბალანსებლის როლს და გვექნება პოლიტიკური სისტემა, რომელიც არა მხოლოდ პიარულ გათვლებზე და ოპონირებაზე იქნება ორიენტირებული, არამედ იქნება ადეკვატური საზოგადოების მოთხოვნილებების, სოციალურ-ეკონომიკური და დემოკრატიის სფეროში გამოწვევების მიმართ და ჩვენ შევძლებთ გაცილებით სწრაფი დინამიკით განვითარებას ყველა მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ. შემდეგ ფრაქცია საქართველოს პატრიოტები, ქალბატონი ადამ მარშანია 5 მინუტი რეგლამენტი. ბიუროს მიერ არის დამტკიცებული თანმიმდევრობა აქედან გამომდინარე